მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე და თქვენთვის გაიშლება ჩვენთვის საყვარელი აი სალვადორ დალის ტარო. მაგიური ტარო. აი ვიტყოდი მართლაც, ეს არის მაგიური ტარო. Და საუბრობთ რაზე, ესე იგი თქვენი იმედი, თქვენი ჩანაფიქრი. Თქვენი იმედი, თქვენი ჩანაფიქრი, რომ რაც გინდათ რომ ასრულდეს. Რაც გგონიათ რომ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Მოდით ვნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანია საერთოდ აი ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება თქვენთან მიმართებაში. Ხომ არ არის ეს მიმბაძველობა? Ვნახოთ აბა, რომ სხვა რომ არის ესე, მეც ესე მინდა ვიყო. Რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის აი ეს თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ თქვენს ჩანაფიქრთან ერთად? Როგორ ხედავთ თქვენ თქვენს ჩანაფიქრთან ერთად? Ნახეთ, ამოვიდა სამიანის თასები. Პერსპექტივა. Პერსპექტივა არის ნამდვილად თქვენი ჩანაფიქრის ასრულების. Აბა შევხედოთ, ნახოთ ერთი რა ხდება. Თქვენი განწყობა. Თქვენი განწყობა ინტუიციურად ინტუიციურად ხართ განწყობილი და თქვენი შინაგანი ხმაგეუნებათ რომ ეს არის თქვენი. Რომ თქვენ ამის გარეშე იცით რა არის ბედნიერი კი არა და ნუ საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი თქვენთვის და ინტუიცია კარნახობთ რომ ეს არის თქვენი გზა. Მოდით ვნახოთ აი ამ გზაზე როგორ ხედავთ თქვენ ტარო. Ამ გზაზე როგორ ხედავთ? Არის წინააღმდეგობები, მაგრამ თქვენი სურვილი იმდენად დიდია, რომ ვერაფერი და ვერავინ ვერ შეგაჩერებთ. Შევხედოთ ახლა ადამიანებს, ვინც არიან თქვენს გვერდით. თქვენს გვერდით არის აი ეს მამაკაცი, რომელიც არის გრძნობებით და ემოციებით თქვენს მიმართ. თუმცა ვერ გამოხატავს და რაღაცნაირად ჩაკეტილია, დათრგუნულია და დაბრკოლებები აქვს მას თქვენთან მიმართებაში. Რომ თქვენ მოგიახლოვდეთ, რომ თქვენთან იყოს. Აბა შევხედოთ კიდევ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. Თქვენი გრძნობები. Თქვენ არ იცით რა არის ეს რა გრძნობებია. Ნახეთ, შეხედეთ, თქვენ გრძნობთ რომ ეს პიროვნება ნუ არ არის სტაბილური პიროვნება, არის დაბნეული პიროვნება და არის ძალიან იმპულსური პიროვნება. Კარგით, ეს პიროვნება კი ბატონო დამოშთა პიროვნება. ვიღაც კონკრეტული ადამიანისთვის, ვინც ახლა მიყურებს და ვინც ვისი ინფორმაციაც დაიჭირა ტარომ, აი რო იტყვენ Wi-Fi-ის პრინციპით, აი ესე, ვინც მიყურებს, ვინც გამოგზავნა ახლა აი აქ ტაროსკენ თავისი ენერგია, საითაც მიდის ჩვენი ენერგია, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. ვიღაცა ადამიანებმა, ჩემი არხის სტუმრებმა, ჩემი არხის გამომწერებმა გამოგზავნეს ტაროსკენ, აი სალვადორ დალის ტაროსკენ, აი ეს ფიქრები ზუსტად, რომ როგორ იქნებიან თავის ჩანაფიქრთან დაკავშირებით და აგრეთვე მაცხოვრებაში არის ესეთი პიროვნება, რომელიც ასე ვთქვათ, შეუმდგარი პიროვნება, დაბნეული პიროვნება და არ იცის როგორ მოიქცეს თქვენთან მიმართებაში. Აბა ვნახოთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი საერთოდ, თქვენი ჩანაფიქრი ამ პიროვნებას უკავშირდება? Აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი საერთოდ რას უკავშირდება? Აბა შევხედოთ. თქვენი ჩანაფიქრი უკავშირდება პიროვნებას, კი ბატონო. ნახეთ, უკავშირდება პიროვნებას. Ერთო ჯიუტი ადამიანია, თავის ნათქვამა ადამიანია და თავის თავზე დიდი წარმოდგენა აქვს და ცოტა არ იყოს გადამეტებულად მკაცრია. გადამეტებულად ისეთი რომ აი თავხედობაშიც რომ გადადის პიროვნება მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. Ნუ ეს გაშლა ქალებისთვის არის. ქალბატონებო, თქვენ ცხოვრებაში არის აი ეს მამაკაცი, რომელიც გადამეტებულია უკვე თავხედობაში გადასული. Და აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ? რასურსა?
ესე იგი ამ ადამიანს რაღაცას სურს, იცით, რაღაცა მოთხოვნილება აქვს თქვენგან, რაღაცას გთხოვთ. Მე მგონი უფრო ამ პიროვნებას აინტერესებს ფინანსური კეთილდღეობა. Მე არ ვიცი ხა თქვენ როგორი ფინანსური კეთილდღეობა გაქვთ, მაგრამ ამ ადამიანს აინტერესებს თქვენგან ფინანსური კეთილდღეობა. Თვითონ ეს ადამიანი, აბა ვნახოთ როგორია. თვითონ ეს ადამიანი არის, ნახეთ როგორია, არეულდარეული საერთოდ, მისი ცხოვრება, მისი გონება, მისი აზრები საერთოდ არეულდარეულია. Შეიძლება ნაცამართლებიც კი არის. Ну რაღაც აი ესეთი ძალიან ბევრი ადამიანების ხელიურევი ამ ადამიანის ცხოვრებაში. Თუ ბევრი ადამიანი ყავს განაწყენებული, აი რაღაც აი ესე. Ბევრი ადამიანი ყავს განაწყენებული და მომდურებული. Და ნახოთ, აბა თქვენი გრძნობა თუ არის რამე ამის მიმართ, აბა გრძნობა ნახოთ თქვენი. თქვენი გრძნობა. Რაღაცა არის, რაღაცა ურთიერთობა ჩანს თქვენ შორის. რაღაცა ურთიერთობა არის და მე ვფიქრობ, რომ აი ეს პიროვნება არის ეს. ეს პიროვნება არის აი ეს. უფრო ალკოჰოლზე და თუ მოსაწევზე რაღაცა ესე დამოკიდებული ადამიანი. Оф, мамაკაცები მეტი წილი რაღაც აი ასე გამოდიან ხოლმე ურთიერთობაში, რატომ? Аба შევხედოთ შემდეგ თქვენი წყვილი, აი თქვენ და ის, როგორ ხედავს ტარო, რამდენად როგორ მოსწონს, რამდენად მოსწონს თქვენი წყვილი ტაროს. თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ ლიდერი. წამყვანი ფიგურა და აგრეთვე ამოვიდა ცხრიანი თასები, მატერიალურად ძლიერი ქალბატონი. Რაც შეეხება ამ ურთიერთობას ხელს უშლის რაღაც. ამ ურთიერთობას ხელს უშლის რაღაც, რაღაცა პრობლემა უშლის. Ალბათ შეუფერებლობა, ისე ვფიქრობ, კი ბატონო, მამაკაცის უხერხემლობა, მამაკაცის შოუმდგარობა, ასე ვთქვათ, ჩამოუყალიბებელი პიროვნება. Მას აქვს შანსი, მას აქვს პერსპექტივა, თუ გამოიყენებს ამ პერსპექტივას, რომ აი ამ წარუმატებელი ენერგიულ ინფორმაციულ ველიდან გადავიდეს წარმატებულ ველზე. აქვს ეს შანსი, მაგრამ გამოიყენებს, სამყარო აძლევს მას შანსს, აძლევს შანსს. Და სხვათა შორის ძალიან კარგი წარმატებული წარმატება ელოდება, თუ რა თქმა უნდა მოინდომებს და გადადგავს ნაბიჯს. Აღარ იქნება ესეთი ამოვარდნილი და აღარ იქნება ესეთი აგრესიული. Მოკლედ ჩაჯდებოდა თავის კალაპოტში და თავის გზაზე. აბა შევხედოთ ერთი საშიშროება თქვენთვის საიდან მოდის, აბა ვნახოთ. თქვენთვის საშიშროება საიდან მოდის? ესე იგი ვსაუბრობთ თქვენზე, თქვენს აზრებზე, თქვენს გეგმებზე, თქვენს მიზნებზე. Რამდენად მისაღებია ეს მიზნები თქვენთვის, ეს ჩანაფიქრი თქვენთვის, რას მოგიტან და საერთოდ აუცილებელია თუ არა აი ამ მიზნის ასრულება თქვენთან მიმართებაში. როგორ ხედავს აი ამ თქვენს ჩანაფიქრს ზოგადად? ნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი ზოგადად შევხედოთ. თქვენი ჩანაფიქრი არის ასეთი, რომ რაღაცნაირად დარწმუნებული ხართ, რომ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი თუ განხორციელდება, ხო, აი რაღაცა ღელვარებიდან გადახვალთ მშვიდობიან მხარეს. Ну რაღაც აი ესე, რაღაცისგან იქნებით დაცული, ხო, უფრო დაცული. ვინაიდან თქვენ გენატრებათ მშვიდობიანი ცხოვრება, თქვენ გენატრებათ ბედნიერება და ასე შემდეგ. რაც შეეხება თქვენი ოჯახური თუ ინტიმური საკითხი, აქ ჩანს ცოტა არ იყოს შესუსტებულად და შეფერხებული. აი არამყარია, იცით, არამყარი. თუ არის ოჯახი, თუ გაქვთ ოჯახი, მაშინ აი მე არ ვიცი, რაზე დგას ეს ოჯახი. რაზე დგას, რა საფუძველი აქვს, საპირველია პირდაპირ, რაღაცაზე დგას. Ну, в любом случае, სამყარო იჭერს რაღაცნაირად, მაგრამ თქვენგანაც ხო უნდა ქონდეს ხელშეწყობა, ხო? თქვენგანაც ორივე მხრიდან, თქვენგან და მისგან. არ არის ეს შეწყობა, ხელშეწყობა.
ჩანს აქ თქვენი სევდა. Მე ვსაუბრობ ეხლანდელ თქვენს მდგომარეობაზე. Ჩანს თქვენი სევდა, თქვენი ფიქრები, აი ნახეთ, თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა. Თქვენი სევდა და შევხედოთ ახლა. Თქვენი ჩანაფიქრი რამდენად აუცილებელია თქვენთვის. Თქვენი ჩანაფიქრი რამდენად აუცილებელია თქვენთვის და პერსპექტივა თუ არის ამ ჩანაფიქრის ასრულების. Თქვენი ჩანაფიქრი რამდენად აუცილებელია თქვენთვის. Აბა შევხედოთ 1 2 3 თქვენ თვითონაც არიცით. თქვენ თვითონაც არიცით. თქვენი ჩანაფიქრი ნამდვილად აუცილებელია. Ნამდვილად, მაგრამ ნახეთ რა ხდება. Თან თითქოს წირავთ ვიღაცას ამ თქვენი ჩანაფიქრით. Ამ თქვენ ჩანაფიქრს რომ მიაღწიოთ, ვიღაცა დარჩება თამარს გარე მდგომარეობაში. ვიღაცა დარჩება დაჩაგრული, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს მისი არჩევანია. Თქვენ მართლაც უნდა უშველოთ თავი აი ამ რაღაცა სიტუაციაში. Თქვენი ჩანაფიქრი მართლაც მართებულია და მართლაც დროულია თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. Უკან დახევის დრო აღარ არის. Უკან დახევის დრო არ არის ნამდვილად. Დასაკარგი თქვენ არაფერი არ გაქვთ. Შეგიძლია თამამად იმოქმედოთ და ნახოთ პერსპექტივა, აი ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. Ისევ გამოჩნდა ის პიროვნება, ვინც დაიტანჯება ამ თქვენი ახალი ნაბიჯებით. Ყველაფერი მოვა თავის დროზე. Მე ვერ გეტყვით, რომ უახლოეს პერიოდში ეს თქვენი ჩანაფიქრი ასრულდება. Ამ ეტაპზე მხოლოდ ოცნებაა. Მხოლოდ, ну, რაღაცა ისეთი წარმოსახვის დონეზე, რომ ასე იქნება, ასე იქნება, ასე იქნება. Თქვენ ეხლა ამ ეტაპზე ამ ნაბიჯის გადადგმა არ შეგიძლიათ. Აბა შევხედოთ მომავალში. Მომავალში რამდენად არის შესაძლებელი, რომ თქვენი ჩანაფიქრი ასრულდეს. Თქვენი ჩანაფიქრის ასრულება დაკავშირებულია სასამართლო კანონმდებლობასთან და ნახეთ რა ჩანს: ორგულობა, სიცივე ურთიერთობაში. Და შევხედოთ აბა. Და აქვე პარალელურ რეჟიმში ამოვიდა აი ეს კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე. ეხლა ახალ გამოჩნდა აი ეს მამაკაცი, თუმცა დასაწყისში ჩანდა. დასაწყისში ჩანდა აი ღვინის შამპანურის ბოკალში კაცი დარდებით. ხო, აი ეს უნდა იყოს. აი ამის გამო ხდება უსიამოვნება და უთანხმოება თქვენს ოჯახში, სადაც ხართ. Ესე იგი, საუბარი მაქვს და გამოჩნდა აქ სიტუაცია, როცა დაოჯახებული ქალბატონია და ის ბედნიერად ვერ გრძნობს თავს. განსაკუთრებით მას მერე ვერ გრძნობს თავს ბედნიერად, რაც გამოჩნდა ეს პიროვნება. კვერთხების მეფე. Თუმცა მინდა გითხრათ, შემოკარგო, რომ აი ამ კვერთხების მეფის გამო, რომელიც ზოგადად საერთოდ როგორც საყვარელი მამაკაცი აი ისე ჩანს, ამის გამო არ გერს ოჯახის დანგრევა. Ამიტომ სანამ დაანგრევდეთ ოჯახს და სანამ გაშორდებოდეთ თქვენს მეუღლეს, თუმცა აქ ამოვიდა ძალიან ისეთი მძიმე სიტუაცია თქვენი მეუღლის მხრიდან. კი, მეუღლის მხრიდან ამოვიდა დიდი აგრესია და როიტყვენ გაუსაძლისია უკვე მასთან მის გვერდით ცხოვრება. კი, ეს ჩანდა. Მოკლედ აი ესეთი სიტუაცია, როიტყვიან უბედურება მარტო არ მოდისო, აი ეს არის ის სიტუაცია. ძალიან არ მინდოდა აი ასეთ თემაზე საუბარი, მაგრამ ესეთი ინფორმაცია წამოვიდა. საერთოდ მიყვარს ხოლმე ყოველთვის პოზიტიური ინფორმაციის გადმოცემა, მაგრამ ეს, ნუ, ვიღაცა ადამიანების ინფორმაცია მომაწოდა და რომ ვინც მიყურებენ ახლა, ხო, ვისაც უნდა რომ რაღაცნაირად დააღწიოს თავი აი ამ სიტუაციას, ვისაც უნდა ბედნიერება, რამდენადაც ტაროს მომართავენ ადამიანები, რომელთაც უჭირთ, მე უკვე აღარ მეკვირს, რომ ასეთი ინფორმაცია წამოვიდა ეხლა აქ და ამ ინფორმაციას ვკითხულობ მე.
ეს არის ინფორმაცია ადამიანისა, რომელსაც უნდა თავის დაღწევა აი ამ, რა ქვია, იმას მძიმე ხასიათების მეუღლისგან და თან ამას ერთვის აი ეს პიროვნებაც. Აი ეს პიროვნებაც, ეს არის ასე ვთქვათ, წამახალისებელი ამ ქალბატონისთვის, რომ რაღაცნაირად იმედს აძლევს. Ხო, აბა შევეკითხოთ ერთი, დაუშვათ ოჯახიდან წამოხვედით, ხო? Აი ეს პიროვნება, აი ეს პიროვნება. Tu dau jachteva tkvenze. Abam nahot. Imitor ძალიან ხშირია შემთხვევა, როცა დაოჯახებულ ქალბატონს საყვარელი მამაკაცი ეუბნება, რომ წამოდი მაგ შენი კვრიდან და ვიყოთ ერთად. Ვიყოთ ერთად სხვა არის, მაგრამ დაოჯახება სხვა არის. Ოჯახს რომ ანგრევს ქალი შენს გამო, მაშინ შენ უნდა წაიყვანო ცოლად ის, ხო? Ესე არ არის? Ეხლა ის ოჯახსაც ანგრევს, შენთანაც კიდე გაურკვეველი მდგომარეობა კითხვის ნიშნებია, ესე არ არის რა? Მამაკაცებო, უთხარით თქვენ შეყვარებულ ქალბატონებს, რომელთაც აქვთ ოჯახში ძიმე მდგომარეობა, რომ აი გადაწყვეტით უთხარით, რომ მე შენზე დავქორწინდები. შენ წამოდი შენი ოჯახიდან და იმ დღესვე დავქორწინდებით. აი ესე გარკვევით უთხარით, მაგრამ თუ თქვენ არაპირებთ მასზე დაქორწინებას და თუ თქვენ მარტო გართობა გინდათ, მაშინ ცოტა თავი შეიკავეთ რა. Ეს არის უკვე ვერაგობა, მეტი არაფერი. Რომ ქალბატონს ტვინს ურევთ, ოჯახს ანგრევინებთ და თქვენს კიდევ უარსეუნებით მერე რაღაც გარკვეული პერიოდის მერე, როცა უკვე მოგბეზრდებათ აი ეს თავის უფალი, ასე ვთქვათ, ეს ურთიერთობა ამ ქალბატონთან, მერე უკვე უნებით უარს. ესე არ არის. სამყაროს გეშინოდეთ და სამყაროს ბუმერანგის პრინციპის გეშინოდეთ, დაუწერელი კანონების, იმიტომ რომ ყველაფრისთვის მოეკითხებათ ადამიანებს. Მოდით ვნახოთ თქვენ შემთხვევაში, თქვენი ოჯახის დანგრევის შემთხვევაში რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ამან მოგიყვანოთ ცოლად. ესე იგი, როგორც ხედავთ, თქვენი ჩანაფიქრი მიდის იქით, რომ თქვენმა შეყვარებულმა მამაკაცმა იქორწინოს თქვენზე, ასე ვთქვათ. Მოდით ვნახოთ პერსპექტივა. Perspectiva, ram din atare perspectiva rom, es mogi quant colat tken. Are ce mă parcum. Agar ars perspectiva, am gacis gazul la chans, da gzazit gaz, gzaze, tumca i ureba tken gen. Magram, i citra aris tken chanhar, da hel gazudili, magram i supro gzazit gaz. Erti nabijic da i tavis, sakmes mihedavs, ase utka, tavisi gzaus, am pirovnebas. Ნახეთ, ეს ადამიანი ჩანს როგორც მოპირდავე, როგორც აი ესეთი სადავგას რომანტიულ თავგადასავლებშია კაცი. ამიტომ გათვალეთ ყველაფერი და ერთხელ გაჭერით, ხო? აქ კიდევ თქვენ ჩანხართ ქალბატონი, რომელსაც სურს სასიყვარულო ურთიერთობა, მამაკაცის ურთიერთობა, მამაკაცთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. აქ ჩანს ესეთი ქალბატონი თქვენი სახით. Მოკლედ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ მართალია, თქვენ გაუსადლესი მდგომარეობა გაქვთ ოჯახში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პიროვნება, რომელიც აი მეორე პიროვნება, ვინც გამოჩნდა, ესეც არ არის სტაბილური. სამომავლოდ აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია წამოვიდა ტაროსაგან. არ მოყვარს ესეთი ინფორმაციის მოწოდება, მაგრამ მე ამ ვიდეოს მაინც ავტვირთავ და მაინც გაჩვენებთ. ვიღაცას ენიშნება, ვიღაცა უფრო ფრთხილად იქნება და მოდით მაინც მინდა რომ პოზიტიურ ნოტაზე დავამთავრო, როგორც მე მჩვევია ხოლმე. აი ეს ყველაფერი რომ ჩაივლის, თქვენს ცხოვრებაში. ოი, გადამიმართა. Ეს ყველაფერი რომ ჩაივლის თქვენ ცხოვრებაში და ცოტა ხანს მარტო რომ დარჩებით, რომ დაფიქრდებით, საჭიროა და აუცილებელი ეს თქვენი დაფიქრება. რაღაცაი ტაიმაუტი უნდა აიღოთ, ტაიმაუტი, ცოტა ხანს უარი თქვით რომანტიკულ ურთიერთობებზე. დაფიქრდით, გადააფასეთ თქვენი ცხოვრება. აი ნახეთ, ამოცვიდა კარტები, სადაც ჩანხართ თქვენ ძლიერი ქალბატონი, ნახეთ, ძლიერი სექსუალური ქალბატონი. Აბა ნახოთ.
შევეკითხოთ თქვენი მომავალი მაინტერესებს, რასაც თქვენ იმსახურებთ. აბა ვნახოთ, რას იმსახურებთ თქვენ? Რას იმსახურებთ სამყაროდან? Როგორ პირად ურთიერთობებს იმსახურებთ? Რა არის ეს? 1 2 3 რაღაცა პერიოდი გექნებათ კიდევ თქვენ თავგადასავლები. Თქვენს პიროვნებას როგორ ხედავს? Თქვენს პიროვნებას როგორ ხედავს? Ძალიან ნერვიულობთ, იცით ამ ყველაფერზე. Აი, ისეთ ინფორმაცია მოდის, რის საფუძველზეც ვიტყოდი, რომ თქვენ არ გიმართლით მამაკაცთან, იცით? Savaraudot თქვენ იმყოფებით ლამაზი, უფრო ლამაზ ქალებს ემართებათ ეს, შარმიანი, მომხიბლელი ქალები, ქალებს ემართებათ აი ესეთი რაღაცა. Რომ არ უფასდებათ ასეთ ქალებს სიყვარული, აი შეუძლიათ გადაყვნენ თან მამაკაცს, მაგრამ არა, არ უფასდებათ. Ისეთ რა ზედმეტი გადაყოლაც არ შეიძლება, ცოტა უნდა დააკლო მამაკაცს ეს გრძნობაც, დისტანციაც უნდა დაიჭიროთ და უნდა იყოს ყოველთვის საინტერესო მისთვის, რომ ნებისმიერ დროს უნდა ეშინოდეს თქვენგან ღალატის. Აი ესეთი ქალი ფასობს მამაკაცის თვალში. პერსპექტივა, რომ იქნებით ოდესმე ბედნიერი. Პერსპექტივა, რომ იქნებით ოდესმე ბედნიერი, ნახოთ. Თქვენ თუ ასეთი განწყობით იქნებით, მოიზიდავთ უარყოფით ინფორმაციას, უარყოფით სიტუაციებს, უარყოფით ასპექტებს. Ამიტომ უნდა დაანებოთ ამ წარსულს თავი, დაანებოთ და სევდას და ვაივიშს. Არ გინდათ ეს ტირილი და არასოდეს არ უთხრათ საკუთარ თავს, რა უბედური ვარ, ისა, ესა, არ გინდათ ეს ტირილი. Ყოველ სიტყვას აქვს თავისი ენერგეტიკა. Როცა ამბობენ ადამიანები, რომ უბედური ვარ და ასე შემდეგ, აი ეს ორი სიტყვა, ეს სიტყვა მუშაობს, ეს სიტყვები, ეს ორი სიტყვები მუშაობს. Და თქვენ მართლაც მიიღებთ იგივეს, რაც დევს შინაარსი აი ამ ორ სიტყვაში. Ამიტომ თქვით, მე ბედნიერი ვარ, მე სასურველი ქალი ვარ, მე სასურველი ქალი ვარ, მე ბედნიერი ვარ. Ne კმაყოფილი ვარ ჩემი ცხოვრებით და თან იცით რა არის ამ სიტყვებს რომ წარმოვთქვათ, ხო? Თან იგრძენით რომ მართლაც კმაყოფილი ხართ, ბედნიერი ხართ და რა გაქვთ სატირალი, როცა ბედნიერი ხართ? Არც არაფერი. Ამიტომ ასე გააგრძელეთ ამ განწყობით. Ვნახოთ თქვენთვის, ბედნიერი ქალებისთვის, იმიტომ რომ თქვენ უკვე ხართ დღეიდან ბედნიერი. მოიწმინდეთ თვალებიდან ცრემლები, თქვენ ხართ ბედნიერი, ვინაიდან ყველაფერი ცუდი წარსულს ჩაბარდა და გაატანეთ თქვენი ცრემლები ამ წარსულს. დღეიდან თქვენ ხართ ბედნიერი და თქვენ გავთ ნაბიჯებს და ამ ნაბიჯებს მიყავხართ საით. Ნახოთ აბა. Ძალიან ინტენსიურად მოდის აი ეს ტალღები, ინფორმაცია თქვენგან. 1 წამით თავდება რაღაცა, კი ბატონო, აი ეს გაურკვევლობა თქვენს პირად საკითხებში მთავრდება, როგორც იქნა და გადადის წარსულში. Შემდეგ მომავალი. Არ უნდა ამას დაბნეულობა, უნდა იბნევით. Და არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. Გვაქვს ყველას ცხოვრებაში რაღაცა ჩავარდნები, მაგრამ ვდგებით მერე ფეხზე ისევ. Არის მომენტები, თქვენ ყველაფერზე გაძლიერდებით, ნახეთ ამ სიტუაციებზე, ყველაფერზე გაძლიერებული ჩანხართ, აი ნახეთ, გაძლიერებული და თქვენი გამოცდილებებით და განსაცდელებით გაძლიერებული, დაბრძენებული, დაჭკვიანებული. Ნახეთ ეს პრობლემა, პირად საკითხებთან დაკავშირებული პრობლემა, როგორ არის დაპატარავებული. Ხედავთ, თქვენ კიდევ გაძლიერებული ხართ,
ai am problema ze zemo dan aris scandinaviuri runebi da es imas nishnavs rom ai am runebma es daasusta es zalebi ras tven gishli da dghels betnierebashi pirat sakitkhebtan dagavshirebit es qvelaperi aris momavalshi Fortuna, am uitat Quentis Fortuna, nahet ezori arcani și ghițliet. Da, scrinut, gada, gada e got. Quen, gadzliere bulida, Fortuna. Aist Quentis igos. Es programa, rugos tilisma. Kalbat onebistuis romlebis picrobendrom, zhorebași arum artlept. Sinaudulești zalienac gargat gimartlept, hart momhi blavi. Hart Sharmiani, ეს უკვე გამართლება, ბევრს არ აქვს არც მაგი, თქვენ კი გაქვთ და ამის მერე უკვე თქვენ გამდიდრებული ხართ უკვე ამ გამოცდილებებით. Და თქვენ უნდა გადადგათ სწორი ნაბიჯები, თქვენ შეგიძლიათ ეს. Სიტუაციებს მართავთ. Ნახეთ. Აი აქ ქალბატონი რომელიც სიტუაციას მართავს, ადამიანებს მართავს, შეუძლიათ გვაგონება აქვს უკვე იმდენი დიპლომატიად შეიძინა ხო ამდენ გამოცდილებებში. Კარგით შემოკარგებო, ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი და მინდა გითხრათ რომ ამ დილით ამ შუადღისას ცოტა არ იყოს პესიმისტური ქალბატონები მიყურებდნენ, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ინფორმაცია მოდიოდა, შეიძლება ითქვას შეიპყრეს ტარო. Შეიპყრეს, დაიპყრეს ტარო თავიანთი აი ამ ნეგატიური ფიქრებით. Მაგრამ მაინც ამოვიდა, აი ეს გამოსავალი თქვენი რომ თქვენ გაძლიერდებით და ფორტუნა, როგორც გასაღები, აი ისე გზამკვლევი თქვენი ცხოვრების, როგორც გვირაბის ბოლოს რომ ჩანს სინათლე, აი რაღაც ესეთი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Ჩემოკარგებო, დააწყაბეთ, დალაიქეთ. Თითოეული თქვენი მადლიერება დალაიქება პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.